გილოცავთ მაცხოვრის იერუსალიმში დიდებით შესვლას. დღეს, როცა კაცობრიობა კიდევ ერთხელ იაზრებს იმას, რომ სამყაროს მოევლინა მხსნელი. მხსნელი, რომელმაც უპირველეს ყოვლისა გვიქადაგა სიყვარული. და ეს მხსნელი უპირველეს ყოვლისა არის დამწუხრებული ამ დღით და არის დამწუხრებული რატომ? იმიტომ, რომ მაცხოვარი ხედავს თითოეული ადამიანის გულს. ხედავს და ამ გულში არ არის ჭეშმარიტი სიყვარული. ამ დღეს ჩვენ უნდა გავაანალიზოთ ის, რომ არა მხოლოდ სიტყვით, არა მხოლოდ საქმით, არა მხოლოდ ბაიების დაფენით გამოვხატოთ პატივისცემა ადამიანისადმი ან სიყვარული ადამიანისადმი, არამედ ჩვენი ჭეშმარიტი გულით. რაც გულით გამოხატული არ არის, ყველაფერი ამაოა და ეს გამოჩნდა ჯვარცმისას. და ზუსტად ეს ადამიანები, ვინც დღეს ოსანას უგალობენ უფალს, იტყვიან ჯვარს აცვი, ჯვარს აცვი, ჯვარს აცვი ეგე. ამიტომ უპირველეს ყოვლისა ქრისტიანობისთვის მთავარია გული. როგორი გულით ადიდებ შენ ღმერთს და როგორი სიყვარული გაქვს შენ. სიყვარულით გვაცხოვროს უფალმა და ჩვენს გულებში დიდებით შემოსულიყოს უფალი იესო ქრისტე.